Nico, Gabriel is a machabeli. Daibada atasras or motzels, kalak tbilish. Nico's mama, Gabriel machabeli, amjamat pensionary. Teda adre garda etzvala. Mama, solis garda tzvale bishem dek, tavidane ba universitet chis saulas da matareblis kamsilebla daitsko mushova. Amis gamo, baushvi, shirad mardov cheboda. Უდედო დარჩენი ლოჯახში ხშირად იკრიბებოდნენ ნიკოსთან სხვადასხვა პროფესიის და ასაკის ადამიანები, რამაც რა თქმა უნდა თავისი დაღი დაასვა მის ცხოვრებას. ავადმყოფი პოლიტექნიკურ ინსტიტუტში სწავლობდა და საკმაოდ კარგადაც. მეოთხე კურსიდან მიატოვა ინსტიტუტი. გარდა ქართული და რუსული ენებისა, ავადმყოფი კარგად ფლობს გერმანულ, ფრანგულ და ინგლისურ ენებსაც. ეს ის არის, ეს სოლოხში ცხოვრობს. ავადმყოფი დროდადრო მუშაობდა, მაგრამ ერთ ადგილზე დიდხანს ვერ ჩერდებოდა. მისი ბინიდან ხშირად ისმოდა სიცილი, ტირილი. მუშაობდა მხაზველად, სენის მუშად, სტატისტად, გერმანულის მასწავლებლად და ღამის დარაჯადაც კი. მაგრამ გულს ვერაფერს ვერ უდებდა. უმეტეს დროს უქმად და უსაქმურად ატარებდა. მეზობლების უამრავი საჩივრების საფუძველზე, როგორც გამოუსწორებელი ლოთი, მოთავსებული იქნა ჩვენს კლინიკაში სამკურნალოდ. ავადმყოფმა გაიარა 20-დღიანი კურსი. მკურნალობამ დადებითად ჩაიარა. შემოიყვანეთ ავადმყოფი. მოვრძანდეთ ბატონო ნიკო. დავრძანდეთ. მადლობთ. დაჯექი, დაჯექი. ბატონო ნიკო, მკურნალობა უკვე დამთავრებულია, ახლა ჩვენ გვაინტერესებს როგორ გრძნობ თავს. მადლობთ კარგად. მოჩვენებები ალბათ უკვე აღარ გაწუხებს, არა? პირველად რომ მომეყვანეს მქონდა, ახლა აღარა მაქვს. ესე იგი დამშვიდდი. კი. კარგი. ახლა ჩემო ნიკო, აქედან რომ გაეწერები, თავი უნდა დაანებო ალკოჰოლურ სასმელებს. ეს შენი ჯანმრთელობისთვის ძალიან საშიშია. რადგან ისეთი კურსი ჩაგიტარე, რომ შეიძლება უკუ რეაქცია მოქცეს. გასაგებია, ხო? და საერთოდ ჯობია თავი დაანება იმ ამხანაგებთან შეხვედრას, რომლებთანაც ადრე გეხდებოდა სმა. ეს ჩემი მეგობრული რჩევა. უპირველეს ყოვლისა, სამსახური უნდა დაიწყო. იცოდე, ადამიანისათვის შრომა ყველაზე კარგი მკურნალი. ჩვენ ახლა სავსებით ჯანმრთელი ხარ და ჩვენც დაგეხმარებით. იარე კინოში, თეატრში, დილობით, ვარჯიშით, გაგევლის. საერთოდ, ჩემნარი ხალხის სამსახურში მიღებას ერიდები. არ ვცხვენია, ბიჭო. აქ არა, ყველაფერში დაგეხმარები. აბა, შენიც. კარგად იყავ. კარგად იყავ. თუ რამე დაგჭირდეს, გამომიარე, არ მოგერიდეს. დახმარებით. ა, ნიკო, საით? ა, ზედეთო, გამარჯობა. როგორ ახ? ა, გამოგიშვეს? ა, სულიდი. კარგად, კარგად. Thank you.
ვა, ნიკო. ნიკო, ნიკო. სადა ხარ და გამი? თბილისი და ხარ გადასახლდა. როგორა? შენ როგორა? ვა, ბიჭო, შეხედე. შეხედე და ბაზი შეხედე. ვა, ბიჭო, შედა ხარ. მომდიდა. საით გაგიწევია. ბიჭო, როგორა ხარ? რა შენ? მოიცადე. მარია, როგორ ახარ? როგორ უნდა უამატხეთ? ისე სასწრაფოდ მომიხდა მივლენებაში და სულ ვერც კი დაგემშვიდობა. ისე ერთ დავაბარე და არ შეგატყობინა, ჰა? არავინ არ მოსულაშვილო. მე თვითონ მივხვდი. რა ხალხია გაგიჟდები პირდაპირ? ვერაფერს ვერ ეტყობა კაცს. ისე როგორ მოიარ? არა მუშავს. დასთავარია საქმე გამოვიდა. მე მგონი უბრალოდ უკმაყოფილო არ დარჩა. აიჟექი ნიკუშა, შეჭამერამ. იკუთხეს ერთი ბოთლი ღვინო. არ მიდა мама, შენ დაგი. არა, ხარცო. ჩამე, ჩახა. შენ იკუშა იქ როგორ გეცეოდე? დავით. როგორ გითხრა? ხოლმე ხალხი წელია ზოგი როგორ და ზოგი როგორ. ისე შენ როგორ ახ? არა, ისას. დავედი ერთხელ. გიუშას ნახვა მინდოდა, მაგრამ შუაგზიდან დავუმდი. ცოტა თავუნდა მე ხო, რას იზამ ხდება ხო? არავშავს მომა, ყველაფერი კარგად იქნება. ისე მეც უნდა მომეშვა ამ სამსახურს. და მე ახალი უნდა ვიშო. მომბეზდეს მივლინებები. პიანინოს უსტარი გამოუჩნდა. ხალხი აიღებენ ალბათ. აბარა მექნა. ვარები ხომ გასასტუმრებელია. მე წავედი мама. სადვერი? მოდით დავგარი. დავგრაის? Is the one is.
საგარეჯოს რაიონის მეცხოველეები იხსვიან იმისათვის, რომ უცლედის დაუმთავრებელ წელს სახელმწიფოს გეგმის გადამეტების მიჯგიდონ ასეულ ტონობით ხორცი და მეცხოველეობის სხვა პროდუქტები. მეცხოველეებს ამისათვის კონკრეტული ჩამოთვლებია. საგაზაფხულო მინდვრის დამუშავები მათ დროულად ჩაატარეს, განოღიერეს მისდა. ცდილობენ აგროტექნიკური ვადების ზუსტი დაცვით სამშობლოს ბეღელში სოფლის მეურნეობის პროდუქტების უხვი მოსავალი შეიტანონ. ახლა კი საზღვარგარეთ ისწავლეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს. სიადერ ამაღამენა. სამსახურში უნდა წავიდე, მივლინების შედეგები უნდა მოახსენო უფროსებს. აი ცო, ჩაიდავლე. არმინ, შენ დალი, მე ვერ მოვასწრებ. მოგავიქცე. ახლა ვიადულდება. წავედი მამა. მალე მომალ. აა, არ დააგვიან. გამარჯობა, მარი. გამარჯობა. ზიანიკო, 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 გამარჯობა. მე და თქვენი მასწავლებელი ყავდი სკოლაში. ხურებ აღარ შემიძლია. ეხ ნიგოს, ნიგოს. მეც მინდა მასავით სადმე მეჩქარებოდეს. რაგაცი ხარ, რაგაცი. ვახტანგ, იქნებ მომიხერხო რამე? რაღაცას კი მოგიხერხებ, მაგრამ შენი ამბავი ხო ვიცი? რას ამბობ რა? კარგი რა, კარგი წნობდნენ მაინც. მოიცა. მე ის ნიკო აღარა ვარ. შენ მაგას მართლა სერიოზულად ამ ექსპირაში გამომიდა. აბა, რაღაც. რაღაც. უკაცრავად, პირველი თქვენ მზადდებით, თქვენ ჩემს მერე იქნებით. როგორ ეს? ეს რა საკაცო? ნუ ეს დოიჩლანდია რა გაქვთ? ნიკუშ. ახალგაზრდა. სადაი კარგი? ხო იცი ჩემი ამბავი. ხანეს, ხანის, ხანამდენი ხალხი. რა ვიცი, აბა, სათაც საქმეებია. ხანეს მივლინებები, ამ ხელა ოჯახი კისერზე მაძის. ეგრეც არ შეიძლება, ნიკო, ცოტა ხომ უნდა დაისვა. მამ ხალხს რა უყო, კაცო, ა? მოვჩები ამ საქმეს და გამოვა. შენ შენთვის იმუშავე და როცა საჭირო იქნება, მე თვითონ გავა. ნიკუშ, ნიკუშ, მოიცა. ხუდი დაგჭა. აა, ხუდი დამჩენია ბატონო. მე რა ვიცოდი რომ ხუდი დამჩებოდა, აბა, კარგად მზადდებოდე. მაპატიეთ, მაპატიეთ, აი ყველა მაპატიეთ. თქვენ განსაკუთრებულად მაპატიეთ. საერთოდ ყველაფერი. ხო იცით ეს არის? აი, რა, რა, რა. ბომო. დაცე. შენ როგორ ახალი ხომ კარგად? ნიკო, სად ახარ დაგარგული? საირმეში ვიყავი, კარგადაც. ჩემი თავისთვისაც ხომ უნდა მოვიცალო, ა? ნიკო, ახლა დასვენებულზე ალბათ გაორკეცებული ენერგიით შეუდგებით შენ და გაგოს მას. არა ქეთო, მე უკვე სულ სხვა ნიკო. ამოდი ნიკო, ამოდი. არა უშავ, საღამოს გამოვიდე. მაგ დროისთვის ალბათ კაკოს დაბრუნდება. თამარ! თამარ! მოდი, ჩიტი. ჰეი, ხშია. ზამ. ზამ.
მოდი ჩემ. მოდი, მოდი. რა კარგი ხარ, ა? რა არის, პატრონი არა გავს, ა? წამოდი მაშინ ჩემ. აი ამწყარი. ეს ნახევარი. ეს ნახევარი. მე ეს ნახევარი შენ. ეს ნახევარი ისევ მე ეს ნახევარი ისევ შენ. წავდი. მეცა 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 ნუ გარბიხარ. მეცა. მოდი ჩემთან. მოდი მოდი. მოდი მოდი კიდე გაჩემთან ამწყარი. მოდი. მოდი. მე და შენ ასეც ვიშოვ. წმურად გავიყო. ხო? აი ეს შენ. ეს გამომარჯეს. ეს შენ? ეს ნახევარი? მე. აჰა. ერთად დავით. წამოდი. წამოდი, წამოდი, წინ იარეთ. წამოდი. აუ, არ მომსწრო. რა? მოიცი, მოიცი, სანდალი. მე ნიგომქვი. შენ? რა? აგინდა და მომსწრო. ну конечно не надо мне камарджоба нико камарджоба сможешь мне дать арарис мцими мадлобт эй загли шения эхла гавицани тертманет шен арицлеби нико каргат ига ლიტრია დავდივარ და ვერაი. დამოდი, წამოდი. აი შენ ნაცხარი, აი. აგინდა? მაშინ მე შევჭამ. აჰა. მე მომერო, უგესრაღად. რა კარგი ძაღლია, რა ხნისა? ეს ძაღლი? ეს ძაღლი არის 1 წლის და 3 თვის ზუსტად. თუ არ გაგვენდებათ 1 წუთი დამელოდეთ. ეხლა რა გამოვა? მეგობარო. მეგობარო. ერთი წუთი თუ შეიძლება. უკაცრავად. ეტყობა ძალიან გეჩქარებათ, მაგრამ ძალიან მომეწონა თქვენი ძაღლი, რა ქვია? მე? მე. მე წავდა კარგი ძაღლი, მაგრამ მომიკვდა. გასაგებია. მეტაც ამწუხარ მომბავი მოქსული. დე. სანადიროთ რომ დავდივარ ხანვის ავთხოვ და ხანვის. დავიტანჯე. მართალი გითხრათ, მე არ ნადირობ, მაგრამ მიყვარს კარგი ჯიშის ძაღლი. ძალიან შეჩვეული რომ არ ვიღო. დაგითმობდით. ხოთ, არ მიცი როგორ კადროთ. რამდენსაც მთხოვთ იმდეს მოგარდათ. როგორ გეკადრებათ? ეგრეს ალაპარაკო. მე რა თქვენ მონადირე ხომ არ გძანდებით? არა, მაგრამ გიძვით ნამდვილად ვერ მოგ არა ეს ხომ გაგედო არ იქნება ბატონო, ეს იქნება საზღაური იმისა, რაც თქვენ დაგიჯდათ მისი აღზდა. ეგ მართალია, მაგრამ ჩვენ ისე ვართ ერთმანეთს მიჩვეულები, რომ ნამდვილად გაგვიჭირდება ერთმანეთთან. გარგავცანდებოდი ჩვენ წავედით. ერთი ორი დღე მაინც მათხოვეთ, სანადირო წავიყავთ, რომ გაფუშდება ძაღლი. მართალია. მაგრამ ძალიან გამიჭირდება და რა ვქნა. აგერ არ ცხოვრო? მადლობა. მეგობარო, მეგობარო. მეგობარო. ძალიან მადლიერი ვარ თქვენ. გასაჭირო. მადლობელი ვიქნები თუ მესტუმრებით. კარგად ძანდებით. ხო მართლა, ერთი წუთით, ერთი წუთით თუ შეიძლება. ბოდის ვიხდი. თქვენ სახელი არ გითხოთ. ხომ გითხარით? კონსტანტინე მქვია. თქვენ შეგიძლიათ კოტი გადამიცახოთ, ზოგი კოტილიას მეძახის, ზოგი კოსტიას, გააჩნდეთ. არა, არა, მე ზაღლის სახელს გეკითხებით. აა, როგორ დამავიწყდა? მურა ქვია. ისე მურიკელას მეძახით. ნამდვილი სახელი კი რექსია. აა. მეზობლები სულთანს ეძახიან და ძაღლზე ნუ მელაპარაკებით. გარგავსა დიდი მადლობელი ვარ.
Murat. Ojaqs mixredo. Mari ais sajmelebis tsigni minda, ai khorts rom dajrida ro chaqrida ro daatrialebda khortsi ro gamo. Kho ara gaqs? Ki agor ar. Avatan. Dasakitghi araferi maqs dar mas mais gadavaqolebuls. Ახალი სამსახური დავიწყე. აა, თან მივლინებებში ისე ხშირად აღარ მომიხდება ხოლმე წასვლა, რომ დავდიოდი ადრე. ასე ჩქარა მოაგვარე ყველაფერი. ჰა? ისე კი არ არის საქმე ზოგზოგებს რომ გონიათ. ბედმა გაგვიღიმა, ბედმა. თან სამსახურში რაღაც ფული მერგებოდა, რაღაც რაღაცებიც ვიყიდე. დღეს ადილად გვექნება ნაზავი ცომის ღვეძელი ხორცი. ვიწებ ცხობას. ნაზავი ცომის ღვეძელი რომ უფრო კარგად გამოსცენ, ამას დაჯავის 20 კვერცხი, რაღაც გამოდოდა და ეს ცომი რომელიც იქნება, სადაც გამორგავდა ბურბურთულას, ამის შემდეგ ყველა ყველაფერი გადაგვიყარა, მერე კარგად გააბრწყელეთ. ეს გაბრწყელებული შემდეგ შედეგთან თათუნუკი უძან და ამას უმერში და იქამდე იყოს ეს მოსასვენებელი რომელიც დაჯავის Maria. რა მინდა იცი? აი ეს ხორცის სატრიალებელი მანქანა ხომ არა გაქვს, ა? მაქვს, როგორ არა? დარიას ვათხოვე, გამოართო. დარია! დარია! მარიას ხორცის მანქანა შენა გაქვს? მე რე რაგინა, ჩემთან არის. გადმოვაგდე. ამოდი და წაიღე. გადმოვაგდე. და რომ გაწყდეს? მარიასია, შენი ხო არ არის? აჰა, აიღე. მერე გარეცხე და ისე მიუტანე. რას ვიზავე გმებიც? გარაკი წაუხსით, კარგად ამაზე, 2 საათის განმავლობაში დაფუმაზე და ეზღვენენ გარდაფანი. ასე. ესე გავიღო ჩვენ ეს ხორცი და გარეცხოთ. ეში. დაიდას გამარჯობა. როზა როგორ ახარ? სადაიკარგე? არის გაიგე. დაიკარგე. დაიკარგე. აი.
Молодец, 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 молодец. Сами ботли лимонад да ერთი ботли ღვინო. Калбатონები მაპატიებენ. შენკი გაპატიებენ. აი, აი, შენი ჭირიმერ მაგვიანდება. იქ შეჭამ. Алло, карга занდებოდეთ, დაფამდეს, карга თქო, კაცო. როგორ ახარ? Сада ხარ, კაცო, сада ხარ, ეხარა ქედა. გამარჯობა, გამარჯობა. იცი რა უნდა მეკითხა შენთვის? აი, მასინა ჩემონიკოლოზი შემკდა ის რომ არის, კაცო. თუ როგორ მავიწყება? ამ ბოლო დროს ყველაფერი მავიწყება, ყველაფერი. აი, შენ დავხედავდი ხოლმე, შენ და ყოველთვის. აი, აქვე ცხოვრობს. აი, აქ აი აქ ცხოვრობს. იცი შენ მოიგონე, მე ხლა ძალიან მეჩქარება და მალე დავ. შეიძლება ახლა შეიძლებაოს. უნდა იყო ბატონო, ამ ოთახში ადგილი აღარ ყოფილით არა? მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. მოვიდა. გადაიხა. ხოზელი იყო. აპ. ეს ძრი. აა, ჩამ ჩამ მოვიდა, ნუ. დაახლოებით, თავში მომეცი. მომეცი. კიდე შეიძლება დასხა. დადი. კარგი მადა. ეყოფა? ეყოფა. თითებს აიგმიდო. რამდენი ხანია წვნიანი არ მიჭამია? მე პირადად არ ყვა უნდა შევინახო. ასე, ერთი, ორი თვე, ან წელი, გააჩნია საქმე როგორ წავა. ეს კარგი, მაგრამ წყალი თუ მოაგდო? და წყალი? სუბტაცალი. დადგინე. რა იცი როდის შეწყდება? აი, როცა გავიგებთ რომ წდება, მაშინ მოვაგროვოთ. როგორ გაი? ეგეც თუ ვერ გავიგედა, კარგად ყოფილა ჩემისა. მე ჩემი ვთქვი და ათი შენიცი ბატონო, როგორ გინდა? შენი სოდიდან დაიწყე მომავალზე ზრუნვა. ეს მე ხომ უნდა დაიწყოს, კაცო. ხედავენ, ამაში კარგს არ მესმის. რაო ნიკუშა, რასაც დაგილევია ღვინო. ესა. დღესასწაულებს. რადგანაც ესეა მეცდავლე. დალი. დალოს. ეხლა ესეც გავშინჯოთ. აა ეცა და ხასა მოძები. შენ ხომ არაპირებდი სამი წასვლას? არა მგონი. იგოს ინა ხომ არ შეხოდი? არა, რა იყო? როგორი კარგი გოგოა. კარგია თუ ცუდია მერე მერე? არა. ისე ვამ. როგორი კარგი ხალი უნდა იყოს? რატო აღარ მოდი ჩვენთან? ხომ არაფერი ეწყენი? და უნდა მეწყენინებინა. მერე. ერთხელ ენახა ამით. და ვიცი აბა, ხოიც ჩემი ამბები. საგვირია. ეგეც ქალი მარტოლოს. მერე მე დავკლ. მოკიდე ხელი და მოიყვანე. მე? მე რაგინა мама აქაც აღარ მოვიდე. ოხერა როგორ გამოყრუბდით? კარგი რა мама,
ბოლო ბოლო ვის რაც უნდა. იმას გავეტრები რომ ეს შევისმინო. სამსახური გაქვთ ესეთი იორღაცხნებივით რომ დარბიხეთ. ესეც თქვენ თანამშრომელია და. რე აკლიმატიანა გაქვს? ბიჭო, ეს პარასკევიც მოვიდა. აი, შენ რა გითხარი? ვერ შემახსენე? ნახე, ნახე, ზერზულდაც. მე ყოველდღე ხوار დაგირებ. მე აღდად გაკეთებ კაცურად გერუბნებ. თუ არაფერი არ გამოგობას კაცურად მითხარი და შემძას მეც. იცი რა ვქნათ? ხუჩაბაც დამირეკე ან გამიერება. აბა, აბა. შენახრაგი წამოდი ჩემთან წამოდი გუნდ გელანდი დიდებული კატაა, ალბათო, მამაც ძვირფასი მე არავინ არ გამაჩნია პროტინას. იცით სამწუხაროდ როგორ შეეფერება მშვენიერ არსებას, ისე ვერ ვუვლი. დღეს ადამიანი ვერაფრისთვის ვერ იცლის. ბევრს ამომლებაზე ვარი უნდა თქვას. ამის პატრონმა ესა და ამის დაძმანი სამხრეთ სახალინიდან რომ ჩამოიყვანა, თითო 20 მანეთად მომხიდა. რაღაც საოცრებაა პირდაპირ. თითქოს ყველაფერი ესმის. ეს არის ლაპარაკი არის. ხანდახან ისეთ რამეს ისავს ხოლმე გიჟდები. სიტყვით ვერ გამოითქმება. წარმოგიდგენიათ ყოველივე ამის შემდეგ უნდა დავშორდე. ერთს უნდა მიუყვან. საქმე მარტო ფულში ხომ არ არის. მე ვეღარ ვიცი მისთვის. და თქვენ ისეთი ხალი ბრძანდებით რომ ალბათ ყველაფერს მიმიხვდებით. მე შევიდენდი, თუ რა თქმა უნდა თქვენ წინააღმდეგი არ იქნებით ახლა. შვიდი მანეთის მეტი არ ამაქვს. მართალი გითხრათ ქალბატონო, ეს კატა ვისთვისაც უნდა მიმეყვანა, სულ ბოლომდე დარწმუნებული არავარ რომ რიგიანად მიხედავს. საქმე მარტო ფულში ხომ არ არის. ოღონდ ერთ რამეს გთხოვთ ქალბატონო. ხანდახან არც თუ ისე ხშირად ფანჯრიდან მაინც დამანახეთ ხოლმე, რადგან როგორც ზემოთ აღნიშნე, ამაზე ახლობელი მე არავინ არ ამყავს. ინებეთ. რას ისევ კარგად ბრძანდებოდეთ? და არ ხდება ამ ქვეყანას საოცარია პირდაპირ.
საბატონო დარია ფანს დაუდებელ ადამიანს. ხო. შენსაც მაინც არის ლია, ხა? აი, სრული შეგიწყდენ წყას, რას გაუგებს კაცი. мама ლახან ეგრეა მე გავაგზელებ შენ დაწებულ საქმეს შენ შენ დაისვენ იქ კუთხეში კიდია ცარიელი ბუთლები და იმათი გავსებარ და გაიწეს мама вообще нету вина, а? გამაგები, რატო? აი უბრალოდ რამესაც არ მის. აი, აი, ეს ისე ვიდი. ვიღაც არის. მოვს. აა, დეიდა, დეიდა. ის ჩემი და ხო მოინელებ, ახლა ერთმანეთს დაერიეთ, რა? დეიდა, ჩემო, რამდენი ხანი არ გვინახავს ერთმანეთი. სწორედ აი გულში ვფიქრობდი თქვენზე, რამე ხომ არ უჭირს, რამე ხომ არ ჭირდება მეთქი. მე თქვენი არაფერი მჭირდება, თავისთვის ვერ მოგივლიათ. რას გავხართ? სახლი ხომ გადაცვალეთ ამ ჯურღმულზე, ყველაფერი სულით ხორცამდე ხომ გაყიდა და გაანიავეთ. ისიც გაყიდეთ, დედა ჩემის სამახსოვრო, არა? რას ეძებ, დედა ჩემო? რასაც ვეძებ, ის მე ვიცი. სულ ნამუს გარეცხილები როგორ გახდით? წმინდ არაფერი შეგჭან? იმას კაცი გაყიდა დედა ჩემის სულის მოსაგონავს? რატომ ჩნდებიან თქვენი სტანები ქვეყნად? რატომ? ჩემი და, ჩემი საბრალო და, როგორ მოტყუდა შენში შვილიც მამას და ემსგავსა, პირწავარდნილი მამამისია. კიდევ კარგი, შენს დაცემას არ მოესრო. ახლა გინდათ რომ მე გამისკდეს გული? თქვენ ჯიბრზე არ გამისკდება? არა, არა. ჰა? ეტყობათ როზე ვერ მონახეთ, თორე მამასაც გაყიდით. მადლობა ღმერთს, როზე მოვასწარი. ე, ქალბატონო დეიდა. თქვენ სწორედ ის ადამიანი ბრძანდებით, როგორიც მე წარმომიდგენია, რომ ადამიანი უნდა ბრძანდებოდეს. მადლობთ, მადლობთ. Auf Wiedersehen. კარგი мама. რა მოგივიდა? შენ ხო იცი ყველაფერი, არა? რა მოხდა მერე? мама. მოდი ხოლმე გუშასთან წავიდეთ. სამსახურში რომ არ წავიდე და ერთი დღე გავაცდინო, ამით არაფერი არ დაშავდება მე მგონი. თვითონ რა არ მოვიდა? რა იცი რა უჭირს ადამიანს? მივიდეს, მივიდეს იქნებ ცოტა გავერთოთ. მართლა წერდა გიგუშა ლექსებს? ვინ არ წერდა? შენ? ის ჩვენი მეზობელი რომ არის? დარია თუ ავდარია?
აი მაგის თანების წყალობით მოხვდი ფსიქიატრიულ კლინიკაში. ხო და 30 დღეც იქ ბრძანდებოდი. ხო, კიდე რა უნდა მეთქვა? აი ის შემხვდა. როგორ მიყვარდა? ხო გახსოვს ლილი? შენ კიდე მეუნები ცოლი მოიყვანე. კარგი რა. დავლიოთ. სად არის? ეს არის. ასე დაუვე. რა დავარს? დათენა კი არა, მამა მგონი სამსახურშიაც დამაგვიანდ. რა დავარს? აი, ყალ დამარები. შილო. აუცილებლად შემოიარე. ესე უცებ შეიძლება დაბრმავდეს ხაც. როგორ გითხრა? ხდებ ხო? არაფერი არ შეიძლება. ხო მიცი ასაკსაც არ გნიშნელოდა. ნახვამდის. ნახვამდის. მამა. კარგად იყავით. ნახვამდის. ნახვამდის. ბალდოთ. ნახვამდის. მარია უწერება ბავშვს რა. სადა ასეთი ხანი პატრონებს. გამარჯობა მარი. გამარჯობა. საიდ გაგიწერია? საქმე მაქვს. ერანგი გაგიუთავ და ხვალ გამოიწვალე ძალიან. დიდი ხნით მიდიხა?
არამგონი. ყვილი მოგიტანო? იგოს. სადმელი ხალათ გორ მეუბნები. კარგ საქმეზე მივდივარ мама, შენ რო გაგეხარდება, ისეთ საქმეზე მივდივარ ზუსტად. გონიჭვე მას აპირებს. რადიო ჩაგირთო? არ ვინდა. იგოს, რატო არ მეუბნები სადმელი? мама, კარგ საქმეზე მივდივარ გეუბნები. აგარ. შენ როგორ ხედავ სადღაც აპირებდი წასვლას? მიდი ხარ სად? არა, არ სადარ მიდი. მოდი. მაინც როგორც ვატყობ სადღაც მიდიოდი. რა? შენი ვრად გამოიყურებ. კარგი. დაიწყე რა ისე შენ. მართლა შენი ვრად გამოიყურებ. ნიკო, ნიკო. მაინც რატო არ აღჯერა რომ შენი ვრად გამოიყურებ, ა? ალბათ აქეთ საქმე ქონდა არა. მამიდა ჩემი ცხოვრობს დედის მხრიდან. მამა როგორ არის? მამა დაბრმავდა. დაბრმავდა? ე. ერთიანი ადგილს გაიბრძა და ვერაფერი დაინახა. შენხსენებაში სადაი გარგავ თინა სადა პირებდი წასვლას არცეთ შენ არ დალე არა დაგიმოსიოს ეხლა რას აკეთებ რა ვიცი მარა როგორც მხედავ ვერავაწყო ჩემი საქმე რა უბედურება გაუჩდი ამ ქვეყანას ა რა გაუჭირე საქმე? ჩემო თინა. ყველა დახტანჭი. შენს ნახე რა ადამიანი. ისთვისაც ღირდა ამდენი ლოდინი. ეგ არაფერი. ვინა ვარ მე? რატომ ვარ? რისთვის ვარ? შენს დახტანჯო? კიდევ ცოდვას ცოდვა მიუმატო. ამისთვის მოხვედი. ეს შენ გაგიმარჯოს. დავით. ნეტა სახში არ დამხვედროთ. კაპრიო, გამარჯობა. ნიკო სახში რა? ბაგინაც რომელი ხარ, ბიჭო? თენგიზი ვარ. აა, თენგიზი. შემოდი. კაპრიო.
خودروز گامو بیول دوگورا میسی سخمه را ویچشو مگه اصد چم ساوید هره ایت خود خوره با گولی برا پرد داو دا بولون رام اسرون بولون دو میخولو دا سخواز نکل بیاری کنه با اما سیمیدون گرام بود خود چمی شویلی دقو با سخوان ایرا تاریس مطبوری به خوامی چیرون بیورام از ستیلو دا مگرام بلا پیرو چخوی بومیستیس امید اومالیس امید اومالیس اگر بچو دبا نگوشا مگاس سولی ما این سنو موی پانا شوله بی قوله بودا او خوی را پرسا او خود بیچ سیرتی کالی او قارده ای سیدگات خودا راست دبا خود تنگی شن تینا سید سنو دی رو گرار نیکو هم بودا بسی میو سی سرگاو بدورو کالی یلو دا یلو دادا ابا رای کن ای سیدگات خودا Avara sizoki. Yaş. Tamam da diye gabri. گرم آمد بود. بنا خونست. اوه نیکو، گامر جو. خرمت هریز گامر چیست. رو گره خرم دین خانی عربی نخی خرمت. رو گره اون داوی خون. داو دیوار اغمه داغمه. ماما چی دامی بنام دا داروی چی راب کنی. اوه راستم. موشه اوب ساده. ارتیشم بیردم اگرم بیری یارو چنس. شه رو گره گاکس کولی ساکمه. مه رامی جیرس. واس ساولی دا وار. کم توی دارا پیری مویزه بنبا؟ რა ვიცი, რა გითხარ. გერმანულის მასწავლებელი არ ჭირდებათ. არ ამგონი. კარგად იყო. ნიკო, მოიცა. ერთი ჩემი მეგობარი რაიონში სკოლის დირექტორად მუშაობს. გონი მაგას ჭირდებათ უცხო ენების მასწავლებელი. მე ეგრე მახსოვს. მაგას მე დაგეზუსტებ. ისე? ახვალ რაიონში. რატომ მარცხავ? მაგრამ მამის მარტო დატოვება მიჭირს. იცი რა? შენ დამიზუსტე და მე აუცილებლად გამოგივლი. კარგი ნიკო, კარგი. გამოიარე. გამოიარე ბიჭო. ისედაც დავეკარგეთ ერთმანეთს. ერთი ეს ჩემი საქმეა ეწყობოდეს ნეტა. აჰ, კარგად. შეიძლება ამ საქმიდან რამე გამოვიდეს. რა საქმიდან? არის ერთი მნიშვნელოვანი საქმე. რომ გამოვა, მერე გეტყვი. გუნი რაღაც გამოვიდა. რა გამოვიდა? მანეთიანი საქმე გამოვიდა. ის მანეთიანი, ამანეთიანი რაზბუდიელო. ლატარიის ბილეთები მქონდა, მეგონა რაღაც გამოვიდა და არაფერიც არ გამოვიდა. მეწავეთ. სადმირი ხარ? სამსახურის საქმეებს. რა დრო სამსახური? ხომ იცი რომ ახალ სამსახურში გადავედი? დედები. შენ არ მეუბნებოდი, უკვე ვიშოვე ახალი სამსახური. ხო, მაგრამ ეს ის არ არის, რაც მე მინდა. შენ იცი რას გეტყვი, ამ ბოლო დროს სუმად ყვებ. რას გატყვებ, რას? რა გეჩვენება ყველაფერი? სახლში ჩემთან სულ არ ახალ. აბობისთან ერთად ავ, შენ არ დაყვები, წინ დაუგარ. კარგი, არ სადაც არ წავ. სახლში დავეგდები. კინდა ეზოში გაგიმა, იქ დაჯექი. ისე ხომ მაინც კარგი ბიჭი ვარ. დიდი არაფერი.
გამარჯობა ნიკო. გამარჯობა. ცენიკო, სადა ხარ? სადა ეკარგი? რატომ არ გამოჩდი ეკამდე? რა გინდათ? ინსტიტუტიდან ხო გამაგდეთ? ეხლა ხომ კარგად ბრძანდებით? მე გიშლიდით ხელს არა? კი, მაგრამ მე რა შუაში ვარ? სულ კარგად ბრძანდებოდეთ. ნიკო! ნიკო, მოიცადე! ნიკო, ნიკო! ნიკო, მოიცადე, კაცო, მოიცადე. ბიჭო, ხო შემიძლია მვალს მალე მოგწე. რატო არ მიბრუნებ ა? შულა რაიდა რა. ეხლა მაგდენი არ ამაქვს, აუცილებლად დაგიბრუნებ ამ დღეებში. ა! გამარჯეს ნიკო. გამარჯობა. ნიკო. ერთი სამეთი გჭირდება რა. ვალე მქონდა იმისი და. ა. აბა დიდი მადლობა. მადლობა. ერთი ორი მაინცის და? გამარჯობათ. გამარჯობათ, გამარჯობათ. ვერ ვიცანით მე, ალბათ. კი, როგორ არა. როგორ მომანატრათავი? ნუ თუ გადამეჩვია. მართალი უთქვამთ ძველ ბერძნებს, კატასო სითბო ურჩევნია სიცივესო. თქვენ ალბათონო სხვანაირად არ მიიღოთ ეს მცირე ძღვენი ამ უმადურისა. რას ბრძანებთ? რას ბრძანებთ? არა, მე დარწმუნებულია, როგორც საკუთარ კატას ისეულით, მაგრამ ხო იცით, პატრონის გული მაინც სულ ეჭშია, რამე ხომ არაკლია უცხოობაში, რამე ხომ არ უჭირს. ხომ არ შემობრძანდებით? არა, მადლობს, გალბატონო, სხვა დროს იყოს. იცით რა შეიძლება, მე 22-ში ერთი წელი უსრულდება ამ სულელს და თუ შეიძლება გამოვივლი და იქნება გავასეირნო კიდევაც. რასაკვირველია თქვენ თუ ნებას დამართავთ? უთუოდ, როცა გენებოთ. ახლა მისთვის დიდი მადლობა, ქალბატონო, ჰუმანური დამოკიდებულებისთვის. მალე დაგურა. პირველ თქვენ ბრძანდები, თქვენ ჩემს შემდეგ იქნებით. გამარჯობა ჩემო, გვარს ახლავა. როგორ ბრძანდება თქვენი ჯანმრთელობა? რა გნებავთ ბატონებო რა? იქნებ მიამჯიხურის დირექტორი გახლავართ და ჩემ თანამშრომელს ჩევა დარიგებას. ვაძლევ რომ თქვენ უკეთ მოგემსახუროთ. რა არა მაქვს ამის უფლება თუ რა? არა ვარ, სორი ბატონო. ჩემს დაპარაკო ნიკოლას, ვერ გავიგე. რა დაერთი სამსახურში შემიდა? თვითონ კი მივლინებაში წავიდა. ერთი თვე კიდევ არ იქნება და ასეთ პირობებში როგორ ვიმუშაო? მოიცა, მოიცა, მაგათ. მე ახლა მოვჩემი გაზეთების გაყიდვას და სადმე წავიდით. აი. ისე რას გეტყვი? შენ შენთვის იმუშავე და როცა საჭირო იქნება მე თვითონ გამოგივი. ე, ნიკო, სულ გაფუსტი. ერთი ჭიგაც არ გინდა ჩემთან დალიო. ერთი ჭიგაც ორი ჭიგა მოხება, ორი ჭიგაც 4, 7, 9, 12, ბახმელიდან გამოსვლა ისევ შესვლა, სისხლძარღვების გაფართოება, სისხლძარღვების შევიწროება, ისევ გამოსვლა ისევ შესვლა და ბოლოს ფსიქიატრიული კლინიკა. იქიცით რა მითხრეს? აი ამის თანებს ერიდეო. ხო და მეც ვერიდები რა. კი, ნიკო, დაშვიდი, რა მოგივი? აი ბატონო, ხო ხედავ როგორ სწინობს ეს კაცი, როგორ გასამაცდინოს? არა ბატონო, მე არ თარბერ დამინონია და არ თარბერ დამინახავს. განზე გადი და იქ ჩუბეთ კაცო, რა ამბავია? თქვენს რა კარგი ადამიანი ბრძანდებით? თქვენ რა მე მიცნობთ? მე თქვენ არ გიცნობთ? თქვენ არ გიცნობთ? მე თქვენ ყველას გიცნობთ. აი წუხელის. მაგალითად წუხელის. მოდიოდი ქუჩაში ჩემთვის პატარა საწყალი. არ მახსოვს თქვენ თუ თქვენ ამხანაგებმა გადამიარეთ. მე დამაგდე თუ დავეცი, ზუსტად არ მახსოვს. თქვენ წახვედით, მე დაგიძახეთ. ამხანაგო. მეგონა გაიგონებდით ჩემს ბედრებას. თქვენ თუ თქვენისთან ამხანაგები, დიახ, მიდი მოდიოდით და კადი გამოდიოდით ჩემზე. თქვენი ძახდით. შეხედეთ, შეხედეთ, როგორ ცახცახებს ეს კაცი. ამხანაგო. ძალიან გთხოვთ, ნუ დამდევთ და საერთოდ შემეშვით. შემეშვით. გთხოვთ. თავი დამანებეთ. აჰა. 30, 78, 90 დღე დამჭარ. მე თქვენსავით უკდავი არა ვარ.
შენ ამხანაგო, არ იცით ამცინო თუ რა ქნა. გაყიდე გაზეთები და როგორც ზემოთ აღნიშნე, მე თვითონ გამოგივი. ჰა? ქალბატონო, როგორ ამემხურა გონება? მადლობთ ყურადღებისათვის. ბომ ბომ. საათი გაჩერებული ბალოთ გამარჯობა. მაგიმას. ერთი მუშა მჭირდება რა. ბარამსალია განაცლი. მიწამა გასათხრელი ეზოში. თუ გინდა ხვალ ამ დროს გამაიარე. აბა რა ვქნა ვის გავათხრევინო ძმა. მე პარკეთში კი ვარ, ეხლა მაღაზე ხეს ხო არ გავიფუჭებ არა. მოიცა მოიცა. ნე რა კაცო. რა გინდა ფთუფლეს. აი მანქანით წავალ. შორს არ არის. 15 მეტრია გასათხრელი. მილები უნდა ჩავყარო. მანქანა აკერ არის. წავიდეთ. პატის ხცემ. მეტი რა გინდა? ეგ გასაგებია. იარაღი გაქვს თუ წამოვიღო. როგორ არა მაქვს? წავიდე. არა, წერაქვი და ბარი მაქვს. მეტი რა იარაღი გინდა? წავედი, წავედი. ოღონდ ეს გამათხრევინე და კაი მანავის წონა ჩემსე იყოს. აი მაგათი და ჯერ. უკაცრავად. როგორი მიწა? მაგარი თუ რბილი? მიწა, მიწა. აბა მე რა ვიცი. არა, მიწა სხვადასხვა გვარი არსებობს. მიწა თიხიანი, ქვაღორღიანი ან კლდოვანი. ყოველ ნიადაგს თავისებური მიდგომა აქვს. აი აქ უნდა გაითხაროს, აქედან აქამდე. გასაგებია. რა სიღრმეზე გავთხარ? 9.5 მეტრი. თუ მეტი იქნა, უკეთესია. ერთი დღე სამუშაო. თქვენი სახელი? ვასილ მიხაილოვიჩი. ბატონო ვას, თუ ყველაფერი კარგად იქნება, ბალში არ დაგჩებით. თქვენ მშვიდად ბრძანდებოდეთ. თქვენი ნება. ნიჩაბი. აჰა, ესეც ბარი. წერა ქტარი აქვს მონჯღრეული. შეიძლება სხვა მომნა. უბრალოდ ერთი თქვენ გახარებას მე უღლეს დამიძახეთ, არ თუ შეიძლება. უბრალოდ ერთი ქვეით ჩამოვზადეთ, არ თუ შეიძლება. ძირფასო, ეს სიღრმე კმარა თუ კიდე უფრო ღრმად გავდა. მე მგონი საკმარისია. გეთილი, თქვენ თავისუფალი ბრძანდებით, დიდხანს აღარ შევაზრხებ. ნიშ. თქვენც რა გარგები ხართ? ბრაზო. რა არ ხდება ამ ქვეყანაზე? მოკლედ, ამ საქმიდან არაფერი გამო. მე წავედი. ჩემი რაღაცები გამახსენდა. თქვენ ჩემზე ნუ იფიქრებთ. თქვენ ოჯახში კარგად ბრძანდებოდეთ. მე ჩემ თავს ყოველთვის გავიტა. სულ კარგად იყავით. ია! ნიკოლა
It was many and many years ago in a kingdom by the sea that a maiden there lived whom you may know by the name of Anna Billie. She's a nishnovi. Ramia. Papa, the Schengenazul. I'll get skin of Chemolira. Hoyt's got a snare cassia to avoid. Han, is our Han, is a knever cassia, rabbit rabbits. Sultan. Modi, Modi. Modi, Shemi, Chiri. Modi, Modi. Vino. Es mama, Shemi, es Sultan. Zan, Modi, Chiri, Tari, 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 Шени бавшеби да гадмоди ჩვენთან საწაურად. Papa, მეძიანი კოს მიეხმარები სახლის აშენებაში. კარგი შული, კარგი. Მეწავედი სამუშაოდ.
دورس به ما میدنه؟ اخلا فیلا، بابا، نیلا را ساکت فیلا ساخو را ساکت Davids, davo jakti. Otari shemkta. Koni sheni samsakhuri sakme gagetebulia. Shegvitnia mushoba daizqo skolashi. Akve akhlos aris. Amovalda qualepre datsrulebit getu. Dasrulda ese ambavi. Vitasizmari gamis. Esegi. Check.